გაგაცნობთ. Საძიებო სამუშაოები დარიალში გრძელდება. Ამინდის გაუარესების გამო მყინვარწვერზე ორი ახალი საგუშაგო დაამატეს. Ადგილზე შინაგან საქმეთა მინისტრი იმყოფება სულ ცოტა ხნის წინ. Დარიალის ხეობაში ჟურნალისტებიც გადაიყვანეს. Ჩვენი რეპორტიორი ნატა ქაჯაია უკვე ორი დღეა სტიქიის ზონაში იმყოფება და უახლეს ინფორმაციას ისახლა პირდაპირ ეთერში მოგვაწვდის. ნატა გისმენთ. Сопо, დაახლოებით ორი საათის წინ ჟურნალისტები გადმოგუყვანეს დარიალის ხეობაში და სამდღიანი სამძებრო ოპერაციის შემდეგ ახალი ამბავი რაც შეიძლება ამ დროისთვის გითხრათ არის ის, რომ მაშველებმა შეძლეს ეპოვათ ერთ-ერთი დაკარგული და ღვარცოპში მოყოლილი სატვირთო ავტომობილი. თქვენ ახლა კადრში შეგიძლიათ ნახოთ, როგორ მიმდინარეობს სამშველო ოპერაცია. მაშველები ამ დრომდე ცდილობენ, რომ ამოიყვანონ ღვარცოპში მოყოლილი სატვირთო ავტომობილი. Ჯერჯერობით ახალი ინფორმაცია დაკარგულების და გარდაცვლილების შესახებ არ არსებობს. ამ დრომდე უცნობია გადარჩა თუ არა რომელიმე მათგანი, თუმცა როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროს საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის უფროსი ამბობს, შანსები მცირდება იმის, რომ დაკარგულები იყვნენ ცოცხლები. Კიდევ ერთი ახალი ინფორმაცია შინაგან საქმეთა მინისტრმა ალექსანდრე ჭიკაიძემ გითხრა, რომ დაახლოებით ორ საათში თერგი შეიცვლის ბუნებრივ კალაპოტს. Ამ წუთებშიც მიმდინარეობს ახალი არხის გაჭრა. Ეს კი მაშველებს მისცემს იმის საშუალებას, რომ უფრო მარტივად დაემოხდეს გაწმენდითი სამუშაოები. Სავარაუდოდ არის ამოყირავებული ავტო სატრანსპორტო საშუალება. Მაშველები, მეგონი ხედავთ, აწარმოებს სამშველო სამუშაოებს, მაგრამ თუ ეს წყლის ნაკადი მარაცმალე გადავა ამ ახალ გაჭრილ არხში, უფრო მარტივი იქნება სამშველოების გაგზელება. Როგორც ხედავთ, მობილიზებულია მრავალი ტექნიკა, აქ ახალი ალტერნატიული გზა გადის, სირთა შეიძლება იქ ტექნიკის გადასროლა, მობილიზებული ადგილზე სხვადასხვა მძიმე ტექნიკა, რომლის მეშვეობითაც ხდება სამუშაოები. Სამწუხაროდ, იმის მიუხედავად, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს საგანგებო სიტუაციების მართვის დეპარტამენტი 24 საათიან რეჟიმს იმუშაობს, შანსები არის მინიმალური დარჩენილი, რომ ჩვენ ვინმე ცოცხალი შეძლოთ და ამოვიყვანოთ. გვირაბში გადავიდა წყლის დინება მდინარის, რომელმაც ფაქტიურად მთლიანად ჩარეცხა გვირაბი და იქაც შანსი ფაქტიურად არ არსებობს, მაგრამ რა თქმა უნდა იმედი მაინც არის, სანამ ბოლომდე არ იქნება გამოძიებული და ნანახი ყველა ის მიცვალებული, რომელიც სავარაუდოდ გარდაიცვალენ. Სამშველო ოპერაციის დასრულებას შინაგან საქმეთა მინისტრთან ერთად ელოდებიან დაკარგულების ოჯახის წევრები. ჩვენ ცოტა ხნის წინ მქონდა საშუალება, რომ ერთ-ერთი დაკარგულის 23 წლის ბიჭის დედას გავსაუბრებოდით. მისი ინტერვიუ თქვენ ახლა შეგიძლიათ პირდაპირ ეთერში მოისმინოთ. Მუშაობდა თურქებთან, თარჯიმად და მუშად. Манди ყო ბოლო მომენტში თვითონ დაინახა, რომ მოდიოდა მე წერი უყვიროდა ხალხს, გაიქეცით, აგვიძებდა თუ ვისმეს იყო და მერე გაიქცა. ზოგი ამბობს გვირაბის ხარეს, ბოლოს უბარ ვიცით სადარ. Დარიალის ხეობაში ამინდი გაუარეს და შეიძლება ითქვას, სწორედ აქედან გამომდინარე შინაგან საქმეთა სამინისტრომ დღეს დილიდან მწყინვარწვერზე ორი ახალი საგუშაგო გახსნა, რადგან როგორც ვიცით აქტიურად მიმდინარეობს გაწმენდითი სამუშაოები. აქ ასეულობით ადამიანი იმყოფება და სწორედ ამ ადამიანების უსაფრთხოებიდან გამომდინარე მყინვარწვერზე სპეციალური ჯგუფებია გაგზავნილი. ისინი აღჭურვილი არიან თანამედროვე აპარატური და იმ შემთხვევაში თუ ღვარცოპის განმეორების საფრთხე იქნება, მყინვარწვერზე მყოფ ჯგუფები, გეოლოგებიც არიან მყინვარწვერზე, როგორც ჩვენ გვითხრეს, ოპერატიულად მიაწვდიან ინფორმაციას საგანგებო შტაბს, რომ დარიალის ხეობიდან მოქალაქეების ევაკუაცია მოხდეს. Კიდევ ერთი ახალი ინფორმაცია, როგორც ვიცით, დილიდან სტეფანწმინდაში იმყოფებოდა დაახლოებით 15 ადამიანი, რომლებიც ითხოვდნენ ვლადიკავკაზში გადასვლას. საქართველოსა და რუსეთის ხელისუფლებებს შორის შედგა მოლაპარაკებები და ქართულმა მხარემ ვეტფრენით 15 ადამიანი გაიყვანა ლარსის სასაზღვრო გამშვე პუნქტზე. Штабის ხელმძღვანელობის მიერ მიღებული იქნა გადაწყვეტილება, შეთანხმდა მაგნიტური რუსულ ხარესთან და 15 მოქალაქე, რუსეთის მოქალაქე ჩვენს გადაწყვეტილებით ვეცხრენით გადაყვანილი იქნა რუსეთის ხარეს და უკვე მათმა დატოვეს საქართველოს ტერიტორია. Ჩვენ რჩებით ადგილზე და ველოდებით მოვლენების განვითარებას, თუმცა როგორც უკვე გითხარით, დარიალის ხეობაში დაახლოებით 2 საათში თერგი ბუნებრივ კალაპოტს შეიცვლის. მიმდინარეობს ახალი არხის გაჭრა, სწორედ ამ არხით გაედინება მდინარე თერგი, რაც მაშველებს მისცემს იმის საშუალებას, რომ გაწმენდითი სამუშაოები უფრო აქტიურად წარმართონ. დიდი მადლობა ნატა.